შედის მუნიციპალიტეტში თოვლის საფარმა დღეს დაბლობში 5 სანტიმეტრით, ხოლო მაღალ სოფლებში 10 სანტიმეტრით მოიმატა. ამ დროისთვის ელექტროენერგია არ მიეწოდება მახუნცეთის ადმინისტრაციული ერთეულის 10 სოფელს. გამგებლის ინფორმაციით მუნიციპალიტეტში მობილიზებულია ენერგოპროჯორჯიას მობილური ჯგუფები და მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები. 12 ერთეული ტექნიკით დილიდან მიმდინარეობს სოფლებთან დამაკავშირებელი გზების გაწმენდითი სამუშაოები. საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენლის თქმით კი კვლავ გაუწმენდავია ამონასტრევის გზა დოლოგნისა და მახუნცეთის რამდენიმე უბანი. სასწავლო პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობდა ყველა საჯარო სკოლაში, რაც შეეხება საბავშვო ბაღებს, აღმზრდელო პროცესი 6 თებერვალს განახლდება. Problema ჩება კიდევ ერთხელ გუშინ გავაჟღერეთ ნამონასტრების მიმართულება, რომ დღეს უნდა წავსულიყავით, მაგრამ ვერ მოახერხეთ, როგორც ხედავთ, ინტენსიურად თოვს კიდე, როგორც კი ამინდი დასტაბილურდება, ეგრევე მოახდენთ ამაშული გზის გაწმენდის სამუშაოს. მახუნცეთის თემში არის დაჩენილი კონკრეტულად ერთი უბანი, ვთქვათ, პირველ მაისის თემშიც ერთი უბანი, დოლოგნის თემში სამი უბანი და მუშაობენ ამაშული ლოკაციებს. ხდები გაწმენდილი გვამს, ავიღოთ ახლა სოფელში. შევიდა სოფელში გზა, სოფლის ცენტრამდე, ადმინისტრაციულ წარმომ სოფლის ცენტრამდე და უკვე უბანში რო 15-20 კომბლივად არჩენილი, იქაც მიმდინარეობს მუშაობა. თორ სულიყო 8 ესეთი უბანი დარჩენილი, ტექნიკა მუშაობს, ეს დამთავრებული იქნება. ზვავსაში შროება ხომ არ არის, ბატონ დავით, რომელიმე? არა, ზვავსაში შროება არ არის, რადგან ტემპერატურა ძალიან დაბალია და ცნობის პროცესი არ არის. პირიქით, უკვე -ის პარკებშია. ტემპერატურა და ხინავს.